სანამ თქვენ გეძინათ. გვიან ღამით დავდე სტატუსი, როგორ შეუკრა კვლორუმი ლელოს წარმომადგენელმა მიხეილ კაკაურიძემ ოცნებას თბილისის საკრებულოში. თავმჯდომარეს ვერ ირჩევდნენ. 8 წუთში ტატა ხვედელიანმა და ანა ბუჩუკურმა გამოხატეს პროტესტი ამ ფაქტზე. მთელი დღე ხმა არ გაუღიათ. ინტერპრეს ნიუსმა ტატა ხვედელიანის სტატუსი გაანიუსა. ჩემი ხსენება არც უცდია, არადა ჩემი ექსკლუზივი იყო. ამ რეაქციის მერე ღამის პირველ საათზე საბა ბუაძემ მიხეილ კაკაურიძე პარტიიდან გარიცხა. არადა ბუაძე მთელი დღე ეთერებში იყო, მათ შორის დიანა ტრაპაიძესთან. არც უხსენებია კვლორუმის ფაქტი. ტვ პირველმა ღამის 2:30-ზე საბა ბუაძე გაანიუსა. მე არ ვუხსენებილა, ცხადია კომენტარები შეზღუდული აქვს. სტატუსი რომ არ დამეწერა, მედიაც და პოლიტიკოსებიც სირაქლემას პოზაში იყვნენ. პოსტსკრიპტუმ. კიდევ ბევრჯერ დაგიფრთხობ ძილს. გმადლობთ ნახვამდის. წერს ჟურნალისტი ელისო კილაძე სოციალურ ქსელში.